Balanchivadze bi sakhelobis operisa da baletis profesiul teatrshi dges 47 sezoni gaixsna. Maqurebels Viktor Dolidzis sammokmedebiani opera Keto da Kote uchvenes. Mtavari dirijori Rezo Javakhishvili spektaklshi teatris solistebi gundi koreografiuli dasi da orkestri monatsileobda. Ketom da Kotem maqureblis moçoneba daimsakhura. Levandeli sezoni იქნება ძალიან საინტერესო. Გვაქვს დეკემბერში დაგეგმილი ზაქარია ფალიაშვილის აბესალომ და ეთერის დადგმა, ახალი წარმოდგენა გვექნება. Და ასევე მთელი სეზონის მანძილზე წარმოვადგენთ კონცერტებს და წარმოვადგენთ ასევე ორ ახალ დასახელებას, ახალ ოპერას. Და ვეცდებით რომ ეს იყოს მრავალფეროვანი, იყოს საინტერესო. Ყოველთვის ველოდებით ჩვენს გულშემატკივრებს ჩვენს სპექტაკლებზე. Მე შევასრულე ბაბუსის როლი. ჩემი პერსონაჟი რა თქმა უნდა ბაბუსის მაჭანკლობა არ გამოუვიდა კარგად, მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ რომ მე ჩემი როლი ბოლომდე შევასრულე და სიყვარულითა და სითბოთი შევასრულე. იმიტომ რომ ჩემ ძველ მაყურებელს ძალიან უყვარვარ. Მე მგონი სითბო და სიყვარული არ მომიკლია ჩემი მაყურებლებისთვის მთელი წლების მანძილზე.